Asshole. Where's my ring, motherfucker? Put it on my fuzzy face. სერგო ქობულაძის ახალი ალბომის პრეზენტაცია შემოდგომაზე შედგება. მხატვრის შემოქმედების ამსახველი ალბომი მე-20 საუკუნის კლასიკოსი მხატვრის ყველა ნამუშევარს აერთიანებს. გამოცემაზე მუშაობა 1 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ვენაში დაბეჭდილი ახალი ალბომი პრეზენტაციამდე მოამბის გადამღებმა ჯგუფმა დაათვალიერა და ლიზა ცისიშვილი გიამბობთ. 170 გვერდიანი ალბომი მხატვრის მთელს შემოქმედებას ხვება. სხვადასხვა პერიოდში შექმნილი სერგო ქობულაძის თითქმის ყველა ნამუშევარი ალბომში ერთმთლიანობადაა წარმოდგენილი. მხატვრის გრაფიკულ, ფერწერულ და თეატრისათვის შექმნილ ესკიზებს მხატვარმა ვახტანგ გრურუამ მხატვრულად გემოვნებით გაფორმებულ და მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე გამოცემულ ერთ წიგნში მოუყარა თავი. გარდა სერგო ქობულაძის ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევრებისა შესული არის აგრეთვე მისი ჩანახატები, მისი ესეთი ესკიზებიც და ანუ მთლიანად ამ მხატვრის შესახებ გვაძლევს ინფორმაციას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მხატვარი მე-20 საუკუნის ქართულ ხელოვნებაში, რომელმაც ძალიან დიდი როლი შეასრულა როგორც მხატვარმა, გრაფიკოსმა, ილუსტრატორმა, თეატრის მხატვარმა. კლასიკოსი მხატვრის ვეფხისტყაოსნის საუკეთესო ილუსტრაციების ავტორის, ოპერისა და ბალეტის თეატრის ცნობილი ფარდის ავტორის და თეატრის ერთ-ერთი საუკეთესო მხატვრის ახალი ალბომი მრავალწლიანი პაუზის შემდეგ ისევ გამოდის. სერგო ქობულაძის შემოქმედების ამსახველი წიგნი ბოლოს 1970 წელს დაიბეჭდა. მხატვრის ცხოვრებისა და ნახატების გარშემო საინტერესო ისტორიებს მკითხველს მარიამ გაჩეჩილაძე და აკა მორჩილაძე უყვებიან. დღეს როდესაც ხელი მიგვიწდება ასეთ მაღალ პოლიგრაფიულ გამოცემებზე, ბუნებრივია უკვე ითხოვდა ძალიან სწრაფად გაკეთებას ესეთი კლასიკოსი მხატვრის ალბომის გამოცემაც, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს გამختارიყო საეტალონო ნიმუში ჩვენებისა, როგორ უნდა წარმოადგინო საზოგადოებისთვის მხატვარი, რომელიც იმსახურებს ძალიან მაღალ დონეზე გამოცემულ წიგნს. მხატვარმა საკუთარ მოგონებებში აღიარა, რომ ყველაზე მეტი გიგო გაბაშვილისაგან ისწავლა. პირველი შთაბეჭდილებები სწორედ მისგან და შარლემანისაგან მიიღო, თუმცა მალევე საკუთარი შემოქმედებითაც არანაკლები შთაბეჭდილებები და საფიქრალი დატოვა. სამხატვრო აკადემიის პირველი თაობის საუკეთესო წარმომადგენელი მსოფლიოაც მალე აღიარა. გასული საუკუნის 30-იანი წლებიდან მისმა ნამუშევრებმა მსოფლიოს გარშემო დაიწყო მოგზაურობა. 1938 წლიდან კი პედაგოგიურ მოღვაწეობას შეუდგა. 1931 წლიდან ოპერისა და ბალეტის თეატრის მთავარი მხატვარიც გახდა. ის იყო ასეთი რენესანსული ტიპის ადამიანი, აი ძალიან ფართო განათლების, ძალიან მრავალფეროვანი საკითხების ცოდნა და ძალიან ფართო ინტერესების, აი იმიტომაც უფრო შეადრემ. გარდა იმისა, რომ თვითონაც ეს კლასიკური ხელოვნება მისთვის მართლა საფუძველი იყო მისი შემოქმედების, თვითონ ტიპოლოგიურადაც ასეთი ადამიანი იყო. ჩვენ ვერ ღირსეთ, რომ ჩვენი ხატვის მასწავლებელი ყოფილიყო, მაგრამ სარგებლობთ, რომ ის იყო აკადემიაში, ერთხელ მივედით. მე და ბატონი გოგი მესხიშვილი და ვეკითხები. Сергей Иванович, как надо рисовать? Пальцем, вот так. Или штрихом? А если შეგვხედა. სახეზე ქონდა გაუმეტყველება, სასტიკად აღმოეწონა ჩვენი კითხვა და გითხრა. Ход левой ногой, но чтобы было красиво, и чтобы было плотно. რენესანსული, მრავალმხრივი, ამოუწურავი, ინტელექტუალური და მრავალფეროვანი მხატვარი. სერგო ქობულაძის ახალი ორენოვანი ალბომი ვენაში დაიბეჭდა და დამთვალიერებელი მას უახლოეს მომავალში ნახავს. მოამბე დასრულებულია ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, თქვენ კი დარჩით პირველზე. 31 ივნისის მთავარი თემები მოამბის გუნდმა წარმოგიდგინათ მალოთურად.